დაიმახსოვრეთ მეგობრებო. ლამას კესანებს მინდორში შეხვდებით, ხოლო ლამას და თან ნიჭიერ კესანებს აქ ამ სცენაზე. ნაშასე ჩვენი სტუმარია კვარტეტი კესანები. ანა მარია სიბაშვილი, ლილე ჭანყოშვილი, მარიამ ექსეულიძე და ნია შავლიაშვილი. გთხოვთ! კიდე კაი დიდი ტახტი მაქვს, დასხედით. დედა რა სილამაზეები და ხელზე ნახე, ნუ ეს გააკეთეთ ყველამ. I'm a single lady, I'm a single lady. კესანები, ვაიმე კესანები ყოფილა. ესენი ყველას გვაქვს ერთნაირები გვაქვს ყველას. მიუხვდი. ეს კესანებია. აქაც კესანებია და აქაც კესანებია და აქაც კესანებია. კი. რა ლამაზები ხართ, ყველა რაღაც ყვავილს გავხართ და ამ დროს ერთობლივად მაინც კესანები ხართ, ხო? მე ვიქნები ტიტა. ტიტას ხეთლაზე ვიქნები მე. ჩუდია? ხო მოგეწონათ? და ყველანი ერთად ვიქნებით კესანები, მაგრამ ცოტა გვერდზე დავიჯდები რომ სარეველასავით ხელი არ შეგიშალოთ ლამაზებს. აი? და საიდან მოხვედით, აბა მოყევით? გურჯაანიდან. არამჯერა. რატო? რატო? ძალიან ლამაზები ხართ, შვილო. მართა ძალიან ლამაზი. მადლობა. თქვენ რაღაცა უფრო თელავისკენა ცხოვრობთ, ეთქობა, ხო? თვითონ შიგურჯაანში ცხოვრობთ? კი. აბა კი. ფუ, ეხავე. სოფელი ვეჯინი, გურჯაანი, კოლაგი და გურჯაანი. ვეჯინელი რომელი ხართ? ეს. ვეჯინი, კარგი ხარ. კოლაგი? მე. ესენი. ორივე და შენ? გურჯაანი. თვითონ გურჯაანიდან ახარ. კულტურის სახლთან ახლო ხარ? მა? ისა პაპა იოქროსთან? და მხრივ ჯარის კაცის мама რო ყავთ იქა კიდე მაგასთან ახლო ხარ ზეით? ქვევით. ა შეხვევით ახტალისკენ ახარ? ახტალის ქვეიდან. ხელმძღვანელი არიან ხო? ლევანი? აქ არის თქვენი ხელმძღვანელი? დიახ. ვინ არის თქვენი ხელმძღვანელი? ლევანი ანდიაშვილი. ანდიაშვილი ლევანა? აი. გამარჯობა ლევანი. გამარჯობა. როგო ხარ? კარგად, რადგან თქვენთან ვარ, უკვე კარგად. მადლობა. ხო, იმიტომ რომ ესე იგი რადგან აქ არიან, ესე იგი ესენი ბავშვები არიან, განსაკუთრებული ბავშვები. კი. და მადლობა თქვენ შოუს იმისთვის. მადლობა შენ, რომ ეგეთი მაგარი გოგოები შეკრიბე და ეგეთი არაჩვეულებრივი კვარტეტი გააკეთე. რა ხდება გურჯაანში? გურჯაანში მშვიდობა. კონცერტში გაქვთ ხოლმე რეპეტიციები თუ საყვავილეში? სარეპეტიციოს რა ქვია? რაცა ორივე გავაერთიანეთ ჩვენ. ხო, რა კესანები საყვავილეში და რეპეტიციები არის. კი, შეიძლება ასე თქოს. ვინ მოიყვანეთ აბა თან? დედიკო. მეც დედიკო. დედა, მამა, დედა, ძმა. უნდა რამდენი მოგიყვანე? შენ მარტო დედა ძმა მოიყვანე? და შენ? მე ჩემი დედა, ჩემი და და ჩემი ორი დეიდაშვილი. დეიდაშვილებიც აქ არიან? ეგენს გურჯანელები არიან? არ, თბილისში. თბილისში. ჩემი და გურჯა. შენ და გურჯა გურჯინელია? რა, რითი მოხველით აგა? წლორმაი ყე? ისიც ეგ გამოთქვა, ეგ ძველი გამოთქვა. რა, წნორმაი ყე, გურჯინე ავტობუსი. მართლა? აბა ძალიან ძველი გამოთქვაა ეგ. ეხა მოდი ესეთ რამეზე გადავიდეთ. აბა შე ვინ გინდა რომ გამოხვიდე? მე მინდა რომ გამოვიდე. მოდელი? მომღერალი, მსახიობი? მომღერალი მინდა ძალიან რომ გამოვიდე. კარგი, აბა შენ? მე მინდა რომ გამოვიდე მომღერალი და ვიყო ცნობილი სახე და დავარიგო უამრავი ავტოგრაფები. ძალიან მინდა. ძალიან ადვილი გასაკეთებელია ეგა. მე სიმღერები დავწერო მე. ა, თან გინდა რომ შენ ავტორ შემსრულებელი იყო. ეხა მე გეტყვი, მაგ ეგ გზა უკვე დაწቀბული გაქვს, რადგან აქ მოხვედი. ეგ გზა დაწቀბულია და ძალიან მალე ავტოგრაფებსაც დაარიგებ. შენ რა გინდა რომ გააკეთო? მეც ძირითადად მინდა რომ მომღერალი გამოვიდე. და შენ? მოდელობა და მომღერლობა. უფრო მომღერლობა.
უფრო მომღერლობა, მაგრამ თანო იმოდელო ეგეც არ არის ურიგო, ხო? რა თქმა უნდა. მე გეტყვით, ეხა ერთ რამეს, თქვენ უკვე კარგი მომღერლები ხართ, ასე რომ შეგვიძლია დღეიდან დაარიგოთ ავტოგრაფები. და თუ გინდათ რომ მომღერლები გამოხვიდეთ, უკვე გამოხვედით მომღერლები და ასე რომ ეს კარიერა გააგრძელეთ მაშინ. გამაგრძელებთ. დაუნოცოთ გზა აპლოდისმენტები. და რაზე ვოცნებობთ? ესე იგი, ჩემი ოცნება არის, რომ ვიცხოვრო კორეაში. შეიძლება იყოს დედამიწაზე. ვიცხოვრო კორეაში. მე მომღერალი რო გამოვალ, სხვადასხვა ქვეყანებში უნდა გადავიდე. ამერიკაში, ჩინეთში, ყველგან რა. კარგი. შენო? მე ვოცნებობ, რომ мама ჩემი ჩამოვიდეს ჩემთან, ან მე წავიდე მამიკოსთან. სად არის? ამერიკაში. შენ წადი მამიკოსთან. და თან ისე რო ჩახვალ და იქაურობასო დაათვალე. მე რა შენ და მამიკო ჩამოხვიდეთ უკან გურჯანში და თუ კიდე თელავში სამაისე დავლიოთ. შერაზე ოცნებო. ჩემი მამაც რომ ჩამოვიდეს ისრაელიდან ჩემთან, ჩავეხუტები და ვეტყვი და ვიტირებ. მამიკოებს მოკითხვა გადავცეთ, ზოგს აქსა და ზოგ კიდე ისრაელში და ამერიკაში. აი გარი რა, ისრაელი გურჯაანი ამერიკა რავი. და მამიკოებს მიუძღვნათ რა სიმღერა? აჭარული. ძალიან კარგი, მაშინ მოვისმინოთ. მიუადეთ მეც მისაც ხალის მომავალ ფოგითა და ზას გაბურებს
შორინა ბიჭო შენ და ფიქრითა მივადეთ მე წისისა ხალით მომართ თქითა და ცას გაურებ შორინა Браво. ძალიან პოზიტიურები ხართ, ძალიან ენერგიულები ხართ და რაც თავარია, ძალიან ლამაზები ხართ. სპეციალურად თქვენთვის სტუდიაში შემოვა ლოკომოკოს ლომი. ეს შენ. ხინ არა. არა, ხუმრობაა ესა. ყველას ესეთი დაგხვდება. ერთ ცალი მოაქხომე, მეტი ვერ ძრავს და. ამიტომ აბსოლუტურად ყველას ოთხივეს გადმოგეცემათ აი ეს სასაჩუქრე კალათი. არა ლომო. წავიდა გურჯაანში ლოკომოკო.